ტელევიზიების და ჟურნალისტების მოვალეობა არ არის, რომ იყვნენ მეგობრულები ხელისუფლების და პრეზიდენტის მიმართ. მათი მოვალეობა არის, რომ იყვნენ საზოგადოებრივი ინტერესების დამცველები. იანთაძე ხელისუფლების მედიის დანიშნულებას ახსენებს. ჟურნალისტი მიხეილ სააკაშვილის იმ გამოსვლაზე საუბრობს, რომელშიც პრეზიდენტმა ზოგიერთ ქართულ არხს მტრული ტელევიზია უწოდა. ქართულ ჟურნალისტებს კი ობიექტურობა და პროფესიონალიზმი დაუწუნა. Რომ არის არაპროფესიული ქართული მედია, განსაკუთრებით სატელევიზიო ნაწილში, ეს ხელისუფლება მოკითხო საკუთარ თავს, რატომ არ არის პროფესიული. მეოთხე ხელისუფლების ნაკლოვანებებზე პრეზიდენტმა ლონდონში, კვლევით ცენტრ ჩეთემ ჰაუსში გამოსვლისას ისაუბრა. ქვეყანაში რამდენიმე სატელევიზიო არხი, რომელიც ჩვენი მთავრობის მიმართ მტრულადაა დაწყობილი. მათ ყველგან მაუწყებლობის სატელიტური ლიცენზია აქვთ. ესენი ძალიან მტრულად განწყობილი არხებია. იანთაძე დღეს ერთადერთი არ ყოფილა, ვინც პირველი პირის ლონდონურ გამოსვლას გამოეხმაურა. პრესკონფერენციით უპასუხა პრეზიდენტის შეფასებებს სოზარ სუბარმა და ქართული მედიისადმი სააკაშვილის დამოკიდებულებას ცინიკური უწოდა. შეურაც ყოფილია, როდესაც პრეზიდენტი ამაყობს იმით, რომ მან თითქოს მტრულად განწყობილ ტელევიზიებს მისცა ლიცენზია. ალბათ მაესტრო უნდა იგულისხმებოდეს, და კავკასია, მაგრამ მაესტროს ძელენგაუზნელ და ლიცენზიის მიცემა და იმიტომ გამოყო. პროფესიონალიზმი შეუძლებელია განვითარდეს იქ, სადაც არ არის თავისუფლება. მიხეილ სააკაშვილს თავისი გამოსვლისას არ დაუზუსტებია, რომელ არხებს გულისხმობდა მტრულ ტელევიზიებში. ამას დღეს ვერც უმრავლესობის წევრები აკონკრეტებდნენ. მე არ ვიცნობ მტრულად განწყობილ ტელევიზიებს. ვიცნობ დაბალი კვალიფიკაციის ზოგიერთ ჟურნალისტს, მაგრამ მტრულად განწყობილ ტელევიზიებს არ ვიცნობ. მე ესე ვფიქრობ, რომ ამას იგულისხმოდა, რომ ტელევიზიებშიც არ ერიდებიან პირად შეურაცხყოფას და სრულად, ვთქვათ, უზრდელურ გამონათქვამებს პრეზიდენტის მიმართ. საქართველოს პრეზიდენტს ქართული მედია პირველად არ გაუკრიტიკებია. ის საერთაშორისო თუ ადგილობრივ გამოსვლებში ხშირად ახსენებდა, რომ მის ქვეყანაში მაუწყებლობის საშუალება აქვს ოპოზიციურ და კრიტიკულად განწყობილ ტელევიზიებს. შეფასება მტრული არხები კი მან ლონდონში გამოსვლისას პირველად გამოიყენა. Free is the economy.